In my restless dreams, I see that town, Silent Hill. მე ვარ ხო, გაბრუნდი ახალ ვიდეოთი. დღეს მივდივარ ჩემ შეყვარებულთან ერთად კორეულ რესტორანში. მე მგონა რომ გუშინ დამირიცხავდნენ ხელფასს და არ დამირიცხეს, ამიტომ წესით მე ვპატიჟებდი, მაგრამ არ ვიცი დღე როგორ ჩაივლის. Update-ი, ნუ გეშინიათ, მე გადავიხადე ყველაფერი, საჭმელი მაგარი იყო. ბავშვიც გავაძღე. ძალიან კარგი იყო რა. ანუ ძალიან მიხარია ქერა რომ დამიბრუნდა, ბოლო ზემოთ მაინც რაღაცა სტაფილოსფერი. კიდევ შესახებია. და წარბებით უნდა შევიღებო, ასე რომ დავიტოვებ. Oh yeah. Oh yeah. Oh yeah. Oh yeah. Are you not embarrassed? This is really embarrassing. Don't play with me. თვალები რა კარგად არის? What the fuck? Don't play, girl. Don't play with me. Oh my god. პატარა ვიდეო. ვაუ, ვიღაცა შონ მენდეს მღერის, აბა მენდეს კედელს სმენს. სამწუხაროდ ის რესტორანი, რომელიც გვინდოდა დაკეტილი იყო და წავედით რუსთაველზე, რომ დამსხდარიყავით სეულში. დიახ. ო. მე არ მინდა. არა მუშაობ ცოტა ხანი. I'm happy. ჭამ. Pineapple. ხო, აი, არ ვიცი რატო, მაგრამ კიმჩის fried rice-მა, ხო, ქართულად როგორ იქნება არ მუშაობს ჩემი ტვინი ესე სწრაფად. ძალიან გასწორა, აი ძალიან ყველაზე გემრიელი ეგ იყო, აი შოკი მქონდა. რო დავარდეს? Oh my god, მზე. შენ არ ჩემ კაცო. No. Hi. Hi. Banana. მოიდი შეგვჭამ. იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი ვიდეო არ გადამიღია ამ დღეს, მაინც მინდა გაგიზიაროთ ის სურათები, რაც ჩემი ფოტოაპარატით გადავიღეთ. Hi British Vogue, I'm Charli XCX and this is what's in my bag. მომდევნო დღე არის. ტელეფონი მალევე დამიჯდა, არ გადამიღია არაფერი. დღეს გავიღვიძე თუ არა, საწოლში ვაგდივარ. კასელვანიას ვამთავრებ და ხა ბოლო ეპიზოდზე ვარ, მაგიტომ არ ვდგები. გუშინაც სახლში კი არა და სამსახურში წავედი დეითის მერე. დღესაც სამსახურში უნდა გავიდე. დავიღალე. არა მოკლედ. It is what it is. გამრავლდა და მოკლედ ძალიან ეჩხუბეს და მამაშვილმა გავაშვა. კაროჩე. სხვათა შორის, მამაჩემის ბიძა როგორ ჭამ? სტალინის დროს ჟილპრომის უფროსი იყო. ნათლად გაფრინდა. ვეთანხმები ჩემ დას, ვეთანხმები. დედა მითხრა შენ თავს კი ნუ უღებ მანიკენს გადაუღეო. ცარიელ მანიკენს რატომ უნდა გადაუღო? ცარიელ მანიკენში რა ლამაზი. და ეს ჩემ შეგერილი არ არის რა. ისევ მომდევნო, მომდევნო. ისევ მომდევნო დღე არის მესამე დღე, რაც ამ ვიდეოს ჩაწერა დავიწყე. დილით ადრე მომიწია გაღვიძება, გასაუბრება მქონდა, მერე ახლა მივდივარ კურსელთან, რომ ინგლისური ვამცადინო. და მერე ალბათ სახლში მოვალ და მერე ალბათ სამსახურში წავალ. So არ ვიცი. რაღაცა ერთი კვირის ვლოგი გამომდის თუ რა პანტია. წავედი. წვიმს. მოდიში, გაკვეთილს მივდივარ სახლში. რაღაცები არ მომიტანე. მერე სამსახურში უნდა წავიდე. არ მინდა. წინასწარ ბოდიშს გიხდით ამ გადასვლისთვის. საჭმელი ვჭამე. ახლა ისევ კასლვანიას უყურებ. ოღონდ კასლვანია სპინოს ნოქტურნიო თუ რა ქვია. კასლვანია ნოქტურნე, yes. და მერე სამსახურში მივდივარ. რავი, ბევრს არაფერს არ ვაკეთებ ერთი კვირის განმავლობაში რეალურად ძალიან მონოტონური დღეები მაქვს ყოველთვის, ალბათ გარდა იმისა, როდესაც მეგობრებს ვნახულობ ან შეყვარებულს ალბათ. მაგრამ ხო, ერთე კვირას მეორე ადებში ვაპირებ წასვლას და ალბათ გადავიღებ კიდევაც. და ვნახოთ რა როგორ ჩაივლის. გზაშიც ნოქტურნს უყურებდი, მაგარი იყო. აქ მე საცოდავი დაბეჩავებული მოვდივარ სახლში. ანუ მკვდარი ღამის 2 საათი 2.30-ია. გასაუბრებაზე მოგვიანებ ხო? მზად არ ვარ. ორზე მანდ უნდა ვიყო თავისუფლებაზე უნდა ვიყო და ჯანდაბა. დღეს არ ვიცი ჩემ კანს უნდა თუ არ მაკიაჟი წასმა საერთოდ და ჩემ კანზეა დამოკიდებული მომჩერდება თუ არ მაკიაჟი და როგორ დამაჯდება. არა გვიშინ გვიან დავიძინე, იმიტომ რომ ისევ გამოიცინით რას უყურებდი. კასლვანიას, რა თქმა უნდა. და ანუ ძალიან ჩამთრევია, რავი, არ შემიძლია ვერ მოვწყდი. მესამე სეზონი როდის გამოდის? ნოქტურნის. არ იცი ეს მთლიანი ვიდეო რატო ვსაუბრობ კასლვანიაზე, მაგრამ ფაქტია, რომ ძალიან კარგი არის, აი ძალიან კარგი. ახლაც ვეძიები მის backgrounds, lores, თამაშებს, ყველა ისტორიას, side quest-ებს, ანუ ძალიან კაია ხალხო. ცოტა გიზგავარ. ოკეი. თმების დახევა გადამრჩა და თმების რა, პროსტო წინა ნაწილი უკან რადგანაც გაწვნილი ქონდა თმა გარღვეული არის და ცოტათი ხო გავალ ალუკარდს. დრაკულა შვილს. ხალხო, არ ვიცოდი რა ალუკარდი დრაკულაში მოbrunებული იყო. იმენა არ ვიცოდი შეყვარებულმა მითხრა და მეთქი ჰაუ. ერთადერთი ცოტა ბანალურია, მაგრამ მე ეს მეორე რატო? ვლად ტეპეს მართლა ყავდა ოთხი შვილი, რომელიმ ერთ-ერთი მაგათი დაერქვათ სახელი რა უბედურება. She is giving a Palace Royale girl. კაი. Okay. ცაბა არ ჩანს, მაგრამ ცაბასთან ვარ და ვმუშაობ ახლა. დღეს დისტანციურად გვაქვს სამუშაობო. ჩემმა გასაუბრებამ კარგად ჩაიარა. პასუხსველი. მეტი რა ხდება? KFC ვჭამეთ. ხო და რაღაცა ამანათები გამოვიტანე დღეს და ჩემ ზედას განახებთ. კარგი ვარ. აი. და რაღაცა ყვარები და თეთრი უბრალოდ და ჩხილები ჩამოვიდე კიდე. ესენი და ცაბას ეს ნიუ-იორკების დუბლიკატები ჩამოვიდა რა, სახის პოინტი ხო და მე მგონი აქვს პატარა და გასაყიდია. რო ახალი ვიყიდეთ, მაგრამ ძალიან საყვარელია რატო? რატომ პატარა, რატო ცაბა პატარა? არ ვიცი. მეოთხე დღე, ერთ თუ მეხუთე, არა მეოთხე დღე რაც ვლოგს ვიღებ. საინტერესო. და ხვალ 11-ზე მოქვს გამოცდა. კი არა, ბოდიში პირველზე. და მერე მეგობრები უნდა ვნახო. და იმედი გამოცდა კარგად ჩაივლის. ანუ საშინლად ვარ. საშინლად მუცელი მტკივა, აი ვერ ავღწერ და არც გამაყუჩებელი არაფერი არ მაქვს. და ესე უნდა წავიდე გამოცდაზე, ანუ ვკვდები ჩვეულებრივად. ვკვდები. არ ვიცი რა. უნივერსიტეტიდანაც მოვედი. მერე ძალიან ცუდად გავხდი. საწოლში ვიწექი. მერე მოვემზადე და გავედი მეგობრებიც ვნახე. კლასელები უფრო სწორად. მერე დაბრუნდი სახლში სახე დავებანე. ისევ იგივე პიჟამა მაცვია, რაც მთელი ამ 5 დღის განმავლობაში მეცვამ. და კასლვენიას ლორს ვუყურებ. ხო და მოკლედ ჩემი ეს ერთი კვირა რა, 5 დღე, რომელიც სამშაბათი დავიწყე და შაბათს დავამთავრე. ასე მიდის ხოლმე. და რავი, სულ ეს იყო.।